4 ოქტომბრის არჩევნებისთვის პოლიტიკური პარტიების რეგისტრაციის პროცესი დასრულდა. CSKO-ს 17 პარტიამ მიმართა, მათგან 3-ს უარი ეთქვა რეგისტრაციაზე, ვინაიდან მათ ვერ დააკმაყოფილეს კანონით დადგენილი მოთხოვნები. შედეგად 14 პარტია რეგისტრირებული, რომელთაც მიენიჭათ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ესენი არიან კონსერვატორები საქართველოსთვის, მამული ენა სარწმუნოება, სახალხო ხელისუფლება, ძლიერი საქართველო ლელო, გახარია საქართველოსთვის, ქართული ოცნება, გირჩი საქართველო მემარცხენე ალიანსი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ქართველ ერთობა, მწვანეთა პარტია, ჩვენი გაერთიანებული საქართველო, თავისუფალი საქართველო პოლიტიკური პარტიებისთვის შემდეგი ეტაპი მოიცავს უკვე პარტიული სიების, მაჟორიტარი და მერობის კანდიდატების წარდგენას, რომელსაც პარტია შესაბამის საარჩევნო კომისიას წარუდგენს არაუგვიანეს 4 სექტემბრისა. ამის შემდგომ უკვე დაიწყება წარმოდგენილი დოკუმენტაციის შემოწმების და შემდგომ უკვე რეგისტრაციის პროცესი. CSKO-s ინფორმაციით საარჩევნო ადმინისტრაციამ განიხილა ყველა წარდგენილი განაცხადი და შესაბამისი დოკუმენტაცია. საარჩევნო ადმინისტრაციას არჩევნებში მონაწილეობის უფლების მისაღებად მიმართა 17 პოლიტიკურმა გაერთიანებამ. საარჩევნო ადმინისტრაციამ განიხილა ყველა შემოსული განაცხადი და შესაბამისი დოკუმენტაცია და 14 საარჩევნო სუბიექტი დაარეგისტრირა ამ არჩევნებისთვის, ხოლო 3 პოლიტიკური პარტია, რომელსაც ჰქონდა შემოტანილი განაცხადი, რეგისტრაცია ვერ გაიარა, ვინაიდან მათ ვერ დააკმაყოფილეს კანონით დადგენილი მოთხოვნები. შესაბამისად 4 ოქტომბრის მუნიციპალიტეტის ორგანოთა არჩევნებისთვის გვეყოლება 14 საარჩევნო სუბიექტი. შემდეგი ნაბიჯი გახლავთ პარტიული სიების წარდგენა, ასევე მაჟორიტარების და მერობის კანდიდატების წარდგენა შესაბამის საარჩევნო კომისიებში, რომელთა ბოლოვა და გახლავთ 4 სექტემბერი.